Այսօր մաղող հունգի օրը դասածկշի մոգլեր է մարկա սապճոտը նոստալգի եսը։ Սապճոտը կավշիրի ոզտը էրդից լիստին դասրոլ դացումցամիսի աչրդելի թղեմդե դաբորի ալոս դետամիցի սերտ մեյուկսետ նացնձը, ռոմելիս ոտեսած գամրջովուլիս սոցիալիզմիս կյ چون دموکرات خود تا زالیان سرپات آلاگود دموکراتیون اینستیتیپ سه زالیان ساین درسو ساخنیپ. دوم اگه یکو ساین درسو تخوره با ودیز غصه گرتسی خود تو غصه خود سپیده کافشی ریز درس پل ما ایسرپات است کارتولوشی. ایم زغاسی اون داشی اپناتی شد. Կանցադ է միզարսի զգաշի պրոս չենի միզանի առարիս, բատոն իվանիշուլի զրդասրուլի ադամիանի է սերյուզրուլի պոլիտիկուրի ամբիցի էվիտ, արդ պրեսիս ուրադրեղովաս ուչիվիս, Վիղացի է, բիտա խիարով Սապճոտակ ավշիշ հակայից խորեպայի գո, տելևիզորշ մովիշիմ նետքը, Սապճոտակ ավշիշ գազից ու պրոյի գո, տենից ու պրոյի գո, խելպասեպից ուրոս կոլեմի ճանդացո, կարգիտ, տելի բավշոմա, գավիզադ Սախնցիպոս պիրոյելի պիրի թանամդեղովիդան առազդրոս միդիս, սենտրալուրի տելևիզիևին խոլոց արմատեպ եպ զսավուրով են, սասամարդլու առարսելովս, տելևոնևի իսմին էպա։ Մարդալիակ առակի դաշակարի դեպիցիտուրի աղարարիս մագրան խեղանիս մոսախլեովիս տիտքնիս նախևարս ամպրոդուկտեպիս գիտույ սաշվալևա առաղոքս։ Ամիտոն թավրովիս դապիրեբուլի ատսլարյանի վահուչերի պրակտիկուլատ կոմունիստեպիս դրոինդելի տալոնիս անալոգիա։ Սաղոմ շիտովիս է բատոն լադուզիդի լոտկով ուղզանույուստիս, մոյաց էր է թուք է խելի խելշեքրուլ է բատոնույուստիս։ Սաղոմ շիտովիս ձրպաստել է մակորեպլվը մատլուբա մոցոյուստիս։ Հատքոն դա ես տրադիցիուլի պորմից, ուգորից միղեբուլի ասիտկա խալչեք ուլեպիսքույս, ասետ դոկումենտի առարիս, սարիս հատքոն դա ծինաս առջանոտ, կամզադեպուլի, դոկումենտի ռոմբել մած ունդա գամույությույս, իսետի
და თანაც საინტერესო რა არის ეს დაპირებები არის ამონაკრები იმ უფრო ცელი დაპირებები და ექვსგვერდიანი დაპირებები ხო ექვსგვერდიანი დაპირებები და ერთგვერდიანი ამონაკრები და ეს ექვსგვერდიანი დაპირება თავისთავად მას ერქვა პროგრამა მაგრამ ეს პროგრამა ნამდვილად არ გახდათ იმიტომ რომ მას პროგრამის არაფერი არ ქონდა მხოლოდ დაპირებები იყო და ექვსგვერდიანი დაპირებებიდან გააკეთეს ერთგვერდიანი ამონარიტი ეს შეიძლება ხელშეკრულება იყოს ხა სახელშეკრულებო სამართლის სპეციალისტები ჩვენ არა ვართ მართალია მაგრამ იქ როგორც წესი ხელშეკრულების დამრგვევის ჯარიმები მაინც უნდა იყოს ჩადებული სხვაში მხარეები უნდა იყოს ამიტომ ორი მხარე მაინც უნდა იყოს რომელიც რაღაცაზე თანხდება მაგრამ ამიტომ ვიძახიერ ეს არ არის ხელშეკრულება მისი ესეთი ტრადიციული კლასიკური გაგებით ეს შეიძლება თქვას რომ ეს პოლიტიკური ხელშეკრულების გარკვეული მოდიფიკაცია რომელიც რომელმაც უნდა შექმნას ამორჩეულში სამ საარჩევნო ტექნოლოგიებზე გათვლილი რომ ამორჩეულს უნდა კონდეს განცხადო თითქოს მას მართლა რაღაც ხელშეკრულება დაუდეს და ხელშეკრულების დამდებმა მეორე მხარემ თითქოს რაღაც ვალდებულება აიღო სინამდვილეში ეს არ წერია ახლა თქვენ ბძანეთ რომ ჩვენ არა ვართ სპეციალისტები და ახლა რამდენი არის საქართველოს ადამიანები, ვისაც ესმის რა არის ხელშეკრულება. ამიტომ ჩვეულებრივი ასეთ რამეს პარტიები როგორ წესი მიმართავენ და ჩემთვის ეს მოულოდნელი ნამდვილად არის. ხალხის ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა ანალოგიური მცდელობა ჯერ კიდევ 2002 წელს, მაშინ თბილისთან გააფორმეს ხელშეკრულება, მე მაქვს აქ ტექსტი, აგარი ბიუროკრატიის ხარჯების ორჯერ შემცირება, ბიუჯეტიდან თანხის გამოყოფა პენსიონერებისთვის, ინვალიდებისთვის სამ წელს გადაწყვეტილი. ამიტომ მათ აქვს ამის გამოცდილება, ასეთი დაპირებების. და საინტერესო რა არის, იცით დღეს ჩემმა მეგობარმა საქართველოს საკმაოდ ცნობილმა ფსიქოლოგმა რამასაყვარელიძე მერ საინტერესო დეტალს მიაქცია ყურადღება, რომ ამ ხელშეკრულებას, რომელსაც ამ ფსევდო ხელშეკრულებას, რომელსაც ვითომდა ხელს აწერენ პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი სინამდვილეში ისინი ხელს არ აწერენ. ანუ იქ არ არის მათი ხელმოწერა დაფიქსირებული, იქ არის დაბეჭდილი ესეთი ხატული კალიგრაფიით, რომ კომპიუტერული შრიფტია გამოყენებული. კომპიუტერული შრიფტი და არა ხელმოწერა, მათ შეეძლოთ უბრალოდ ხელმოწერა დაედოთ, რომელიც უფრო გაამყარებდა მათ დაპირებას და ასე ახლა განცდარა არის, ხელიც კი არ მოუწერია და რა მნიშვნელობა აქვს. ანუ მაგრამ ესეც რა არის, იცით ადამიანებზე ფსიქოლოგიურად როგორ აღიქმება, ხო გეუბნებით, ახლა ბევრი ამ მომენტს არ მიაქვს. სახლში მოგიტანენ ქაღალდს, რომელზეც თითქოს არის პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის ხელმოწერა. ხელმოწერა და სინამდვილეში ხელმოწერაც კი არ არის, ხო? თუნდაც მათი ხელმოწერა დაედოთ რაღაცნაირად ამის ტექნოლოგიას არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს და რაც თუნდაც იმის განცდა შექმნა, რომ ეს დოკუმენტი არის მართლაც პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის ხელმოწერა. აქ კიდევ ერთი მომენტი არის, მაინც თავრობა ვერ გაემიჯნა, თავრობა და პრეზიდენტი ვერ გაემიჯნა პარტიას. და ეს მაინც. და ამაში არის კიდევ პრობლემა, იცით, მე ამობჩეულმა როგორ უნდა დაიჯეროს, ვის უნდა დაუჯეროს ამ შემთხვევაში პარტიას თუ მთავრობას, ანუ მთავრობის და პარტიის პროგრამა ეს ერთი და იგივეა. ახლა შეიძლება ვიმე თქვას რომ ხო, კაცო, რუსული ეს народი პარტია იძინე, ხო, ამ შემთხვევაში რა. ხო, აი თქვენი შესავალი ბლოკის ორეთ ეძღვნებოდა საბჭოთა კავშირის გახსენებას, მის თანამედროვე ვარიაციებს. და ესეც ამ კონტექსში ჯდება, იმიტომ რომ ხო სხვანაირად არ გამოდის. რეალურად ცივილიზებულ პირებებში რაღაც სადღაც უნდა გადიოდეს ზღვარი, სადაც ხელს მოაწერს არა პრემიერ-მინისტრი, არამედ უბრალოდ პარტიის თავმჯდომარე და აი რა შვაში ახლა პარტიის თავმჯდომარე მიხელ სააკაშვილი და არა პარტიის თავმჯდომარე საქართველოს პრეზიდენტი და ამ შემთხვევაში პარტიულ კონტექსში რა შვაში არის პრემიერ-მინისტრი. ყველაფერი ერთად აკვირჩენ ჩვენ პარტია, პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, ეს ერთი ხო ვამბობთ პარტია გულისხმობს ლენინს და პირიქით. ხო, ახლა რა ქვია ამის შესაბამისი ტრანსფორმაცია მოხდა, როცა ამბობენ პარტიას გულისხმობენ სააკაშვილს. ის დღეს ამ პარტიის ლენინი. კარგი, თვითონ უშუალოდ რაც წერია ამ ხელშეკრულება არ არის, არის პოლიტიკური პირობა, თუ დაპირება, თუ პროგრამა, რამდენად რეალისტურია ეს მესმის თქვენ ბევრჯერ ისაუბრეთ უკვე. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევაც, მაგრამ მოდი გადავხედოთ. დავიწყოთ მომავალი 4 წლის განმავლობაში განახევრდება უმუშევრობა. რეალურად ისე არ ზვიცით რამდენი კონკრეტულ უმუშევრობას. ხო, ახლა ძალიან აქ მივადგეთ ერთ ძალიან კარგია, რომ სწორედ ამი დავიწყეთ. რომელი უმუშევრობა განახევრდება, რომელსაც სტატისტიკა აფიქსირებს, რომ 16%-იო, რომელსაც სააკაშვილი ბრალდებს,
უგულავას რომ 34%-ია თუ რომელსაც მათ მიერ მოწონებული NDI-ის და AIRA-ის გამოკითხვები აჩვენებს 70%-ია. ანუ რის განახევრებაზეა ლაპარაკი. რა თქმა უნდა, ყველაზე ადვილი და манипуლირებადი არის სტატისტიკის დეპარტამენტის მთავარი კრიტერიუმი შეცვალო და გაგინახავდება ეს აღრიცხვა. ასე რომ პრობლემა აქ როცა ჩვენ არაგაკ დამოუკიდებელი სტატისტიკური ორგანო ნებრივია არანაირი პრობლემა არ არის манипуლირებით აჩვენო რამაჩვენებელი ძგინდა რომ აჩვენო. მით უფრო ამის გამოცდილება არის. ასე რომ აქ პირველი რაც უნდა გაუჩნდეს თითოეულ ამომრჩეველს კითხვა რის განახევრებაზეა საუბარი. ეხ მე მაგას კითხულობ ხო? არ ვიცით რა. ხო, არ ვიცით აი ეს დაპირებაც არ ვიცით და არც ის ჩანს როგორ უნდა განახევდეს. ხო, თო ძალიან კარგია, რატო განახევდეს? მოდით დავიდეს ბუნებრივი უმუშევრობის დონეზე, რომელიც იქნება დაუშვათ 6%, ეს როგორ, მაგრამ აი მთავარი ის კი არ არის რომ ეს მოწოდება გვინდა. ეს კარგია რომ ეს მოწოდება არის, კარგია რომ ეს მიზანია, მაგრამ რა არის ამის საფუძველი? აი ამის საფუძველი არის აქტიურად ამუშავდება დასაქმების სამინისტრო. ხო, აქ მთელი რიგი პრობლემებია. ჯერ ერთი იმ სტრუქტურას რომელიც შექმნეს სახელმწიფო მინისტრის აპარატი, ეს მას იმისთვის რომ ეს მართლა ამუშავდეს, მას შეიძლება შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები, მთელი რიგი კანონებია მისაღები და არა, არა, რთული კი არა, შეუძლებელია. პარლამენტმა დაცალა, დღეს პარლამენტის შენობა დაიცალა, ანუ არჩევნებამდე პარლამენტი არ შეიკრიბება, ამიტომ ეს დაპირება არჩევნებამდე შეუსრულებელია, იმიტომ რომ ის სტრუქტურა უბრალოდ მას არ აქვს უფლებამოსილება და ეს ინსტრუმენტები, თუმცა ახლა თქვენ შეიძლება ამაზეც მითხრათ, რა მნიშვნელობა აქვს თუ აგრა რა აქვს, რასაც არა ეს აქ საუბარია რომ მომავალ 4 წელიწადში, ანუ 4 წელი აქვს. ყოველ შემთხვევაში დღეს სტრუქტურა უფრო ფორმალურია და უფრო პიარზეა გათვლილი და რა თავარია, არც თუ დიდი ხნის წინ ამ სტრუქტურის ხელმძღვანელმა წარმოადგინა ეგრეთ წოდებული 6 პუნქტიანი გეგმა, ეცეთ ამ სიტყვებს ისე იყენებენ პროგრამა გეგმა, რომ არც დაუდებენ რა არის სინამდვილეში, წარმოადგინა 6 პუნქტიანი გეგმა, რომელიც არაფერი გეგმა, როგორც გეგმა, სიტყვა გეგმა არის უაზრობა. ეს არის ხედვა რა უნდა გაკეთდეს. ახლა იმით რომ შენ მიზნები და არა გეგმა. რომ აღრიცხო დაუშვათ უმუშევარი, ეს ერთია. რომ აღრიცხე ძალიან კარგი, მაგრამ მე როგორ უნდა დაასაქმო? ის ვინც რა გადამზადებას გაივლისო, ყველა დასაქმდებაო. დღეს გადამზადების მერიას აქ პროგრამა ინგლისურის და კომპიუტერის სწავლით. რამდენია დასაქმება? მიზერ ო ანუ ასეთი პროგრამები ქვეყანას აქვს და მერიის ხელმძღვანელი და ვინც მერიის არჩევნებში გამარჯვა რა სხვა მიზანი ქონდა გარდა დასაქმებისა. საერთოდ ესეთი სტრუქტურის შექმნა თქვა წმინდა ეკონომიკის თვალსაზრისით სახელმწიფოს რამდენადაც მე ვიცი და რამდენადაც წარმოგვიდგენს არა აქვს ვალდებულება ვინმეს დასაქმების. სახელმწიფოს აქვს ვალდებულება შექმნას პირობები რომ ბიზნესი განვითარდეს და ხალხი დაიწყოს მუშაობა. ხო ეს რაღაც ისეთი ლოგიკა არის. აქ ცოტა ნონსენსი გამოვიდა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ასეთი სამინისტრო, მას ქვია შრომი, ჯანმრთელობის დაცვის და სოციალური დაცვის სამინისტრო. ახლა პრობლემა იმაში გახლავთ რომ თუ შენ დასაქმების სახელმწიფო მინისტრის აპარატს ქმნი, მაშინ ის შრომის იტაც იწება, ხო ის ფუნქცია უნდა მოაცილო ჯანდაცვის და სოციალური დაცვის სამინისტროს და გადასცემათ. ანუ ერთი მხრივითო ეფ შრომის სამინისტროს ცალკე, იმიტომ რომ შემდეგ მას ემატება ჯანდაცვა და სოციალური დაცვა და მეორე ხერ კიდე დასაქმება. აი ეს უბრალოდ ნიშნავს ერთი უწყების ნაცვლად ორი უწყების შექმნას, მაგრამ ორი უწყების შექმნა არ ნიშნავს რომ საკითხი უკეთესად გადაწყდება. პირიქით, შეიძლება არეულობა გადმოიტანოს. რა თქმა უნდა. შემდეგი პუნქტი, რა თან ჯანდაცვაზე გადავიდეთ, ჯანდაცვა ექნება ყველას. ახაც ისიც რა არის, მე არა ვარ ამის წინააღმდეგი თავისთავად. მი შეიძლება იყოს, მაგრამ ჩვენ გვახსოვს რომ რამდენიმე წლის წინ იყო მცდელობა ესეთი ხუთლარიანი ვაუჩერების შემოღების, თორსტები ხუთლარიანი იყო და შემდეგ დამთავრდა იმით რომ ჯანდა სადაზღვეო კომპანიის ყველა ხელმძღვანელი დაიჭირეს ერთ დღეს. დაბრალდა თუ საჯერო კიდევ ერთხელ დაიჭერენ, მაგაზე რა არის პრობლემა, მეორე წრეზე წავლენ. აქ რეალურად რო შევხედოთ, ეხლა რა არის? იყო დაპირება რომ ყოველი მეორე მოქალაქეს უნდა ქონოდა ჯანდაცვა, ეს დაპირება გაჟღერებული იქნა მიმდინარე წლის თებერვალში, როცა პარლამენტში გამოდიოდა პრეზიდენტი წლიური ანგარიშით და მაგ სწორედ ამ კუთხით ილაპარაკა, როდესაც ბატონმა ივანიშვილმა გააჟღერა რომ ანუ მის მხრიდანაც ეს ხოლო დაპირება და ზოგჯერობით პროგრამა არ ჩანს, რომ ყველა უნდა იყოს დაზღვეული, შემდეგ ნაციონალური მოძრაობამაც აიტაცა და ეს უკვე ყველა დაზღვევა გაჩნდა პრემიერ-მინისტრის მიერ წარმოდგენილ პროგრამაში.
Krasnodarunda nishnobdes es sitqva. Krasnodarunda nishnobdes es sit absoluturat soria getakhvebi da shemdeg bunebrevia radganatsats gachta uko gadmovida akats. Realurat ars programashi arari datuli es rajdeba. Me zalan didi imedi mak rom kartuli otsneba ar shemoipargleba marto programit da dadebs dokumentsat marto dapirebebi da dadebs dokumentsh romelis martla programa ikneba da sadats shegvezleba sagnobrioba bzhieloba gaketes martla ras nishnobs qolas jandro khelisulebisgan ar gakt imedi batonladro ise 8 tselitsadi programa ar daudiat 8 tselis ganmavlobashi iqo kholot dokumentebi romosats erkva programa da iqo dapirebebi motsudobebi sadgzeloebi da mati shesrulebis done aravis ar gaunalizebia titom tavrobas arkve tsina programa ertiani sakartvelos sigarebis garesh შესულდა ეს პროგრამა არ შესულდა ყველებიც თუ არ შესულდა იყო 10 პუნქტიანი იყო 5 პუნქტიანი და იყო 10 პუნქტიანი 5 პუნქტიანი ეს ყველა ასე რომ რა მოხდა ახლა თავარი ამ ეტაპზე ამ დოკუმენტ ეს დოკუმენტი აფრილამდე რომ მოუტანოს ამან რაღაც პლუსი არჩევნებში და თუ არჩევნებში გამოიმარჯვებენ როგორც წინა დოკუმენტებზე არ მოთხოვია ამოქცევოს პასუხი ამაზეც არ მოსთხოვს ეს დოკუმენტი ძგავს რაღაცა საზრგზელოს აი ბოლო აბზაცი განსაკუთრებით დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნით ხელმისაწვდომი მიღებული ჯანდაცვით უზრუნველყოფითა და სოფლის მეურნეობის განვითარებით მიუღწევთ საერთო მიზანს მეტი სარგებელი ხალხს ესეთი საზრდელოს სტილზე არის თქმა უნდა ახლა აქ მოდით ერთი ამასაც ხშირად ვეძახი მაგრამ არ შეიძლება რომ კიდევ ერთხელ არ თქვა ეს პრობლემა აქვს ქართულ ენაშიც ქართულად არ შეიძლება მეტი სარგებელი ხალხი ეს როგორც ხელშეკრულება საქართველოსთანაც არაფერს არ არის საქართველო არ არსებობს მას უნდა იყოს ამორჩევლებთან და რაც შეეხება მეტი სარგებელი ხალხს სარგებელი არის ქართულად პროცენტი კი ბატონო და მეტი სარგებელი მეტი პროცენტი ხალხს ხო მათ უნდათ ეთქვა რომ მეტად სასარგებლო ხალხი ან მეტი სიკეთე ხალხს ხო ყოველ შემთხვევაში ქართულად ქართველი ითქვის მეტად სასარგებლო ხალხისთვის და არა მეტი სარგებლობა ხალხს აქ წერია დაუშვათ ასეთი რამ სოფლის მეურნეობა გაურმაგდება. აი, რა ნიშნავს სოფლის მეურნეობა გაურმაგდება? როგორ უნდა აღიქვას ეს ადამიანის კარგია თუ ცუდი? ეგება გასამაგება საჭირო. და მეორე, გაურმაგდება რა? აბსოლუტური მაჩვენებლით გაურმაგდება? თუ გაურმაგდება მისი ხვედრითი წილი მთლიან შეგაპროდუქტში, ანუ დღეს რო ის 8%-ია, გახდება 16%. თუ მხოლოდ აბსოლუტური მნიშვნელობით, თანაც აქ რო აუხსნას მაყურებელს, თუ აბსოლუტურად გაიზარდა და ეკონომიკა კიდევ უფრო გაიზარდა, შეიძლება შემცირდეს კიდევ მისი წვლილი მუშაობა. მისი წილი მთლიან შეგაპროდუქტში. ამის გარდა არის კიდევ ერთი მომენტი, როგორც წესი, როცა თავრობა ბოლო წლებში გაურმაგებაზე და გასამაგებაზე ლაპარაკობს, ის ლაპარაკობს არა რეალურ გაურმაგებაზე, არამედ ლაპარაკობს ნომინალურ გაურმაგება, ანუ რაზე? გაურმაგება მიმდინარე ფასებში. ანუ ინფლაციას აძლევს, საკლასო გააძვირებენ სასოფლო სამეურნეო პროდუქციას. არა მარტო გაურმაგდება, გასამაგდება კიდევაც, მაგრამ ხალხი ხო უკეთესად არის ცხოვრებს. და ინფლაციასთან არის მიბმული მეოთხე დაპირება, ამ შემთხვევაში ზუსტად ის 1000 ლარიანი ვაუჩერი. რა შეეხება ვაუჩერებს, ეს თავისი ბუნებით, რა თქმა უნდა, ინფლაციური კომპონენტია, იმიტომ რომ ეს არის მიზნობრივი ფულის, არა ზოგადად ფულის გამოშვება, რომელსაც არ აქვს შეზღუდული ფუნქციები, არამედ კონკრეტულ რაღაც მომსახურეობაზე თუ კონკრეტულ საქონელზე მიმული, მაგრამ ეს მაინც ფულია. საბოლოო ჯამში ინფლაციური კომპონენტია, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი სხვა რამ არის. მნიშვნელოვანიც არის, როცა კრიზისშია ქვეყანა, შეიძლება გამოიყენო ვაუჩერი, მაგრამ როდესაც 4 წლის განმავლობაში უწყვეტად იყენებ ამ ვაუჩერს და შემდეგ კიდე პირდები ამომრჩევლოს, რომ შემდეგ 4 წელი ასევე ვაუჩერს დაგირიგებო, ეს ნიშნავს, რომ შენ არაპირებ არც სოციალური პოლიტიკის შემუშავებას, არც ენერგეტიკის პოლიტიკის შემუშავებას, არც სასოფლო სამეურნეო პოლიტიკის. ანუ რას ეუბნები ადამიანებს? თქვენ უნდა დარჩეთ ისევ მათხოვრები. ამ დროს მე მახსოვს ოზურგეთში გამოსვლისას ბატონმა ივანიშვილმა ძალიან სწორად თქვა, ჩვენ მიმართა იქ დამსრა საზოგადოებას და უთხრა, ჩვენ თუ გავიმარჯვებთ, ჩვენ არ მოგაყენებთ შეურაცხყოფას და ვაუჩერებით არ მოგაყენებთ შეურაცხყოფას. ანუ ჩვენ გაძლევთ პირობას, რომ დასაქმდეთ, გაძლევთ ნორმალურ პენსიას, რომელიც არსებო მინიმუმზე ნაკლები არ იქნება და არა ვაუჩერები. ვაუჩერები ეს არის კრიზისულ ვარიანტში, კრიზისის დროს გამოსაყენებელი ინსტრუმენტი, მაგრამ 4 წელი იყენებდი მუდმივად და კიდე 4 წელი პირდებოდი, ეს ნიშნავს, რომ ამ თავრობას არანაირი ეკონომიკური ხედვა, არანაირი სოციალური ხედვა, არანაირი ენერგეტიკული ხედვა, არანაირი აგრალური ხედვა არ გააჩნია. ანუ პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ხელშეკრულებაზე მოდი დავარქოთ ხელშეკრულება, რადგან თვითონ ეს უწერა ხელისმოწერა არ არის. ისეთ რა ამას ხელმოწერა თვითონ არ აწერენ ხელს, დავიწყოთ ამით, თვითონ არ აწერენ ეს ერთი ხელს და კიდევ ერთი. აა პიარისთვის ერთი რამეა გამოტოვებული. განათლება.
განათლება არ არის. ხო, აი ეს უბრალოდ გამორჩათ ეთყობა და ახლა უკვე გვიანია დაბეჭდილია ამას რაღაცნაირი დამატებები ხო შეიძლება. ახლა თუმცა იძახიან ნაციონალები რომ მაჯერ არ დაუწყიათ საარჩევნო კამპანია, ასე რომ შეიძლება შეცვალონ და ხელმოწერებიც გააჩნიათ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დადო, მინდა რომ პირობა ჩამოგართოთ რომ როდესაც ქართული ოცნება გამოაქვეყნოს თავის დოკუმენტს. გეგმას. მაშინაც დაგვთანხმდებით მოძალებით. რა თქმა უნდა, დიზისიამონები. რა თქმა უნდა, ნახოთ, იქნება ის გეგმა თუ იქნება ისე სადაც. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არის დაპირებები, ძალიან საინტერესო დაპირებები, მიმზიდველი, მაგრამ ეს დაპირებები პირადად მე არაფერს არ მეუბნება, ისევე როგორც არ მეუბნება სამთავრობო დაპირებები, მანამ სანამ არ იქნება პროგრამა. ოღონდ ახლა ერთი პრინციპული განსხვავება. თავრობას რა შეეძლო დადო. დადო დაარქვა პროგრამა და ეს პროგრამა არ არის. ქართულ ოცნებას ჯერ ასეთი რამე არ გაუკეთებია, თუმცა ჩვენს უყვალას, თქვენს, მეც და ტელემაყურებელსაც გვაგანცთა რომ დაიდება დოკუმენტი, რომელიც მართლა იქნება. ნახოთ, შევამოწმო ჩვენი გვერდით. დიდი მადლობა. ეკონომისტი პროფესორი ლადო პაპავა იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში ეკონომიკის კიდევ ერთ სფეროზე, რომელზეც ხელშეკრულებაში არაფერია ნათქვამი, მაგრამ საქართველოს ხელისუფლების მტკიცებით მნიშვნელოვან წვლილ შეიტანს უმუშევრობის დამარცხებაში, ტურიზმზე. მატრიცაში ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის ტურიზმის კათედრის ხელმძღვანელი მაია მარგველაშვილი. რეკლამის შემდეგ. ეს ცნობილი გახდა რომ საზოგადოებრივი მოძრაობა ეროვნულების საზოგადოებრივი მოძრაობა ქართულ ოცნებას შეუერთდა. ეროვნულების წარმომადგენლები ქართული ოცნების თემატური ჯგუფებში ავსებენ და სხვადასხვა მიმართულებით აქტიურ მუშაობას უკვე დღეიდან დაიწყებენ. მატრიცაში მოძრაობის ერთ-ერთი დამფუძნებელი ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში საქართველოს ტელევიზიის სიმბოლოს წარმოადგენდა, ბატონი დავით სოკოლოვი. დაუმშვიდობისა ბატონ დავით, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მე ხარია რომ ტელესტუდიაში ხედავ თქვენ როგორი განცდა გაქვთ? განცდა ისეთ ახლა რო იშვიათად რო არ ადრემეჩეული რო ვიყავი როდილდან საუნდე იქ ვიყავი და ახლა ხან და ხან ძალიან ნერვიულობ ხოლმე რა. არა, არ მჯერა რო ის გამოსtildeება არ დახჭირდა რომ არის ნერვიული. ვერ შემატყოთ თორე ისევ ნერვიულობ. ბატონ დავით, პოლიტიკაზე ვისაუბრეთ. გადაწყვეტეთ რომ პოლიტიკაში ჩაერთოთ აქტიურად, ეს არ არის ახლა ახალი ცნობილი ხარ თქვენი დამოკიდებულებით პოლიტიკის მიმართ. პოლიტიკაში მეორე წრეზე წახვეთ პრაქტიკულად. აი, გეგ უფრო სწორია. ნუ პოლიტიკაში უკვე 20 წელზე მეტია. მე და ჩემი თანამოაზრეები, თანამებრძოლები ჩაბმული ვართ და როგორც გასავლიდა ჩვენი დიდი წინამძღოლი ბატონი ზვიადე მერა კოსტავასთან ერთად და ჩვენ ჩაგვინერგა ის აზრი როგორ უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის რომ ჩვენს კარგად ვიყოთ და ჩვენს გვერდზე ყველა ჩვენი თანამემამულე. თუმცა ბოლო წლებში არ იყავით ესე აქტიურად რაღაც არ ვიყავით ეგ ეგ იცით ბევრი რამეზე იყო დამოკიდებული იმაზე რომ ვერ ნახულობდით თქვათ ჩვენ თანამოაზრეებს ახლა ჩვენ კი ვართ ბევრი ახლაც მაგრამ ამას რაღაც მაინც სხვა ისეთი სჭირდება ეს ხელის შემწყობი რომ აი ეს ვერ ნახე მე ჩვენ რამდენჯერმე მოვტყუდით კიდეც იგივე 2003-ში იგივე მერე კიდე იყო ერთი ჩვენი ყოფილთანა ნებრძოლი ხო ვინც აგვიყოლია მაშინ ტყუილში და აი ესე იყო იცით რომ ვერაფრით ვერ მოვძებნეთ ის ნიშა სადაც შეიძლება და ჩვენ დამდგარიყავით ქართული ოცნება არის ეს ნიშა თქვენ ხო და აი ჩვენ როგორც კი ბატონები ძინა გამოჩნდა და როგორც კი დაიწყო ეს მოძრაობა ჩვენ კარგახანს ვაკრიდებოდით სხვათა შორის აი რაში გამოიხატებოდა და რა მიმართულება ექნებოდა ამ მოძრაობას სანამ დაერქმეოდა ქართული ოცნება. ხო და როცა ვნახეთ რომ შეიძლება და ამ კაცის ნდობა იმაში რასაც ამბობს და ის რომ რაც ჩვენთვის იყო უპირველესი მიზანი ქვეყნის ფეხზე დაყენება სახელმწიფოდ ქცევა და ხალხის ნორმალური არსებობის საშუალების მიცემა რომ დავინახეთ ეს ამ კაცში აი მეტომაც ჩვენ უკვე რამდენიმე თვეა გვაქვს ეს მოძრაობა და მოლაპარაკება და შეხვედრები რაღაც და ბოლოს აი დღეს უკვე ოფიციალურად გავაფორმეთ ჩვენ შორის ეს კავშირი.
რასელოდებით ამ კავშირი გაბატონდა? რასელოდებით? ჩვენ მე პირადად ხო გეუბნები და ჩვენ ვინც ვართ, ესე იგი ეროვნულები რახან დავირკვით. ხო, ეს ჩვენ მოვდივართ ხო ზღანაც მოგახსენეთ, აგერ 20 წელზე მეტია. აი ესე ვართ და ძალიან რთული პოლიტიკური კარიერა ხო, ძალიან რთული და სულ ყველა მოლოდინის ფაზაში ვართ, იცით რომ აი რა იქნება არჩევნების დროს, რა იქნება არჩევნების მერე, როგორ მოხდება ეს ყველაფერი, ხელისუფლების გადაბარება, ვინ იქნება ამის შემწინააღმდეგებელი, რამდენი ხელისშემშლელი დღესაც არის ფაქტორი უამრავი და ესე იგი ჩვენ მივედით იმ დასკვნამდე, რომ ერთადერთი ძალა, რომელსაც შეიძლება რომ ჩვენ ვენდოთ, ეს ცოტა უკმეხათაც შეიძლება გამომივიდეს, მაგრამ ის ვინც იზიარებს და უშოთ ჩვენს თვალთახედვას ქვეყნის მოწყობის, რომ ეროვნული სული უნდა აღორძინდეს ქვეყანაში, არაფრით არ შეიძლება რომ ხელ ჩამოშვებული და აი ესე უყურო ამ ქვეყანას, როგორც რაღაც სარგებლის საფუძველს, როგორც დღეს აქვს ხელისუფლებას, რომ მეტი სარგებელი ხალხსო. ეს არ არის ჩვენი მიზანი. ჩვენ გაჭირვებასაც გაუძლებთ, ოღონდ ქვეყანა დაგდეს ფეხზე. ეს იქნება 1 წელი, 2 წელი, 3 წელი. მაგრამ დაინახოს ხალხმა და მე პირადად მინდა დავინახო, რომ დაიძრა საქმე სიკეთისაკენ. ბატონო, თქვენ მოძრაობის წევრები, მოდი მესთან მიყვარს ეს ტერმინი, მაგრამ ვიტყვით თქვენი მეკითხვა, შეიძლება ზვიადისტებს გიწოდებიან, ხო? არ არის ახლა დაფარული. და ჩვენთვის დაფარული რატო უნდა იყოს? პირიქით სამო. არა, ნუ თვითონ ტერმინი ცოტა არის ეს. ნი როგორ იმ როგორ გადაშიფროს იგი. თქვენი მოძრაობის წევრების გარკვეულ ნაწილს მე დავესწარი თქვენ შეხვედრას რამდენი მეჩეთის იმაში ტელევიზიაში შეიძლება კიდევ არ მუშაობდი და იქ იყო საუბარი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის აღიარება იმ ძველი ხო უზენაესი საბჭოს უფლებამოსილ. ამაზე თუ იყო საუბარი ბატონ ბიძინასთან და ქართული სამართლებთან, როგორ შეიძლება ეხა ამაზე შეთანხმება? ისიც როგორ არის, ესე იგი, აი უზენაესი საბჭოს წევრები ვინ ჩვენთან არიან და ყველა არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ ვინც არიან, ყველა მზად არის იმისათვის, რომ აი ამ თემატურ ჯგუფებში თავისი პროფესიის, თავისი გამოცდილების მიხედვით ყველა ჩაებას და მიიღოს მონაწილეობა ამ მუშაობაში. და ხოგებრე, ჩვენ ძალიან დიდი მასაკავს თანამოაზრეების უზარმაზარი საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში. მინდა კითხოთ ადამიანებს, რომლებიც საქართველოსში არ არიან, ამ შემთხვევაში ძალიან ბევრმა ადამიანებმა პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე და ძალიან ბევრი არიან წასული, მაგრამ ისინი ჩვენთან არიან. ჩვენ Skype-ით თუ რაღაც უკავშირდებით და გვაქვს კავშირი მათას უყოლასთან. ისინი აი თქვენს ალბათ ხართ საქმის გულში, რომ ისე ერთი სული აქვს უყოლას, რომ აქ ჩამოვიდეს. იმიტომ რომ შეიძლება ისეთი ვითარება რომ დაბრუნება გახდება შესაძლებელი. ღმერთმა ნუ გაგვაწმილოს. და ჩვენ დარწმუნებული ვართ იმაში, შეიძლება მაგის პირობები ეს არჩევნების მერე რომ ეს ხალხი დაბრუნდეს და თავის ძალა და თავის გამოცდილება და თავის ცოდნა მოახმაროს ქვეყანას. ამ ეტაპზე როგორც მოხდები საუბარია საზოგადოებრივი მოძრაობების შორის თანამშრომლობაზე. რა თქმა უნდა. პოლიტიკურ დონეზე თუ არის საუბარი რომ უკვე პოლიტიკურ კოალიცია ქართულოს ნებასთან იყოს თანამშრომლობა. თქვენი მოძრაობის წარმომადგენლები თქო მაჟორიტარ დეპუტატებად ან რამე მსგავსი თუ იყოს? კი, მაგაზე იყო ლაპარაკი, ჩვენ წარვადგენთ კიდეც უკვე რამდენიმე ოლქში ესე ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატები და ახლა უკვე გადაწყვეტილების მიღებაზეა საქმე. ჩვენ წარმოადგენთ იმდენი რამდენსაც ჩვენ თვლით რომ ნამდვილად გამარჯვება შეუძლიათ. ისე რომ არ მოხდება ისე რომ ნებისმიერ ჩვენ ასედაც კი შევთავაზეთ რომ კი ბატონო შეიძლება არის ვიღაც კანდიდატი. თქვენთვის მოგვინდია ყველაფერი. თქვენ თვითონ შეამოწმეთ, გადაამოწმეთ ადგილებზე და ვინც უფრო ღირსეულია და ვინც უფრო მეტი შესაძლებლობის მქონია, ის იყო. ჩვენ არაფერი, აბსოლუტურად არაფერი არ გვამოძრავებს. აი მე პირადად თავიდანვე ვარი ვთქვი, რომ მე არავითარი არც დეპუტატობა მინდა, არაფერი არ მინდა. მე ვარ რეგიტი მებრძოლი. ახლა არ მითხრათ აბებერი კაცი რა დროს შეიძლება. არა, მაგას არ გიყურებ. არა, მაგრამ
მე როცა ქვეყანას ჭირდება, მე ჩემზე ახალგაზრდა არ ვინ არის ხოლმე. Да, а ეს ჩვენ კანდიდატების ხოც და ეს უკვე საერთო გადაწყვეტილებაზეა. ანუ აღარი არა მარტო საზოგადოებრივი მოძრაობების დონეზე, არამედ პოლიტიკური დონეზე. რა თქმა უნდა. ეგ უკვე შემდგომი სულები იცით, ეს დღეს პირველი დღეა მაინც და დღეს მოხდა უკვე ჩვენი გაერთიანება და ჩვენ ერთი საბრძოლო მიზანიც გვაქვს და ერთი ტაქტიკა და ერთი თქვენ პოლიტიკაში არ მიდიხართ როგორც ახლა ძალიან დამწვამ თქოს აღარ დაგიტრიალებთ უკან მაგრამ რომელ თემატურ ჯგუფთან აპირებთ თანამშრომლობს პირადად თქვენ აი და რა არის თქვენი ინტერესები დღეს იცი დღეს მაგალითად იმიტომ რომ ყველაზე აქტუალური მაინც საზოგადოებრივი პოლიტიკური ჯგუფი იმიტომ რომ ამაში მე შეიძლება ბევრ რამეში დავეთანხმო აჰა ვიღაცას ბევრ რამეში არ დავეთანხმო მაგრამ მე ვიცი რომ აი ამ თემატურ ჯგუფებში ჩვენ სიტყვას ეკნება გასავალი. იქ უნდა იყოს შეწონასწორებული ყველაფერი. ეს უნდა მოხდეს შეთანხმებით ყველაფერი. იქნებ მე რასაც ვამბობ ის მაინდამაინც არ არის ესეთი მოსაწონი და აგერ გვერდზე მყავს იგივე ამ ჯგუფში არა ჩემი თქვათ მოძრაობის წევრი, მაგრამ იმისი გაცილებით უფრო სწორი და მიღწევადი აზრია რა თქმა უნდა მამას ძალი არ გავوارო, რა თქმა უნდა, ორივე ხელით მივესალმებით. თუ აპირებთ წინასაარჩევნო კამპანიაში ჩართვას, აი გიხილავთ თუ არა? ფაქტიურად ჩვენ ჩართული ვარ. არა, ის უფრო აქტიურად და ის. რა საკამოდი რა, ეხლა უფრო მეტი შესაძლებლობა გვაქვს მაგის, რომ ჩავერთოთ. ეხლა იმ დღეს გორშიც რო ვიყავით, ესე იგი ვცდილობდით რომ აინც რაღაც გამოჩერდეთ, მაგრამ ჩვენ დროშები გქონდა ჩვენ წამოღებული. იგი და ისეთი ის დამეუფლა რა რომ აი თითქოს დაუბრუნდი უკან იქ სადღაც 90-იან წლებში როცა 99 98 წელი თითქოს იმ წლებში დაუბრუნდი და წლების მომავალ და სხვათა შორის ნუ შეიძლება გამოვიყურო აუძორი ძალიან დიდი მადლობა ბატონო წარმატებას გისურვებთ იმედი მახრო კიდე იქნება ჩვენი სტუმარი, ჩვენი სტუდიის სტუმარი. დიდი სიამოვნებით. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ჩვენ მაყურებელს რაღაც გარკვეული ნოსტალგია თავს თქვენსვე. ბატონი დავით სოკოლოვი იყო ჩვენი სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში ტურიზმზე ვისაუბროთ, როგორც გითხარით, ცოტა პატარა არევა მოხდა გადაცემაში, რეკლამის შემდეგ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ტურიზმის სკოლის დირექტორი პროფესორი მაია მარგველაშვილი იქნება მატრიცის სტუმარი. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების პერიოდში ფართოდ იყო გავრცელებული მოსაზრება, რომ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის მხოლოდ საქართველოში არსებული მინერალური წყლებისა და ხილის გაყიდვა საკმარისი იქნებოდა. პრაქტიკამ ამ მოსაზრების მთავრობა დაამტკიცა. უკანასკნელი რამდენიმე წლის განმავლობაში ახალ პანაცეად ტურიზმის განვითარება იქცა. საკამათო არ არის. ამ თვალსაზრისით საქართველო მართლაც ერთ-ერთი მიმზიდველი ქვეყანაა, თუმცა ამ მხრივ საქართველო გამონაკლისი არაა. მსოფლიოში ბევრი ლამაზი ქვეყანაა და ბევრი მათგანი ტურისტს ბევრად უფრო დახვეწილ სერვისს და მნიშვნელოვნად დაბალ ფასებს თავაზობს. ტურიზმის შესაძლო წვლილზე ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში მატრიცაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის ტურიზმის კათედრის ხელმძღვანელი, ტურიზმის საერთაშორისო სკოლის დირექტორი პროფესორი მაია მარგველაშვილი. სამშვიდობო მაია, მადლობა მოგზაურობისთვის. ესეთი რთული თანამდებობა გაქვთ, რომ ტურიზმზე ყველაფერი იცით როგორც ჩანს. სიულობ რას გიტყვით? ტურიზმი როგორც ქვეყნის ეკონომიკის განვითარების მთავარი ფაქტორი. რამდენად რეალური არის ეს ესეთი შეფასება ტურიზმის, მიუხედავად საქართველოს მეორე ქვეყანაში? მარა, როგორც მთავარი ფაქტორი, ასე ვერ შევაფასებთ ნამდვილად. უფრო რეალისტები ვიყოთ, ჯობია. ტურიზმი რასაკვირველია, უმნიშვნელოვანესი ინდუსტრია და დარგია. გამომდინარე მისი ასე ვთქვათ თვისებიდან რომ განავითაროს პარალელურ რეჟიმში სხვა დარგები, მას ახასიათებს არაჩვეულებრივი მულტიპლიკაციის ეფექტი და პარალელურად ადეკვატურად ავითარებს სხვა დარგებს. ძალიან ბევრი დადებითი თვისება აქვს, თუმცა მე მინდა გითხრათ რომ ასე ხელაღებით ტურიზმზე ლაპარაკი არაპროფესიული კუთხით და ჭრილით ვფიქრობ რომ არც ისე სახარბიელოა პირადად ჩვენი ქვეყნისთვის. მე მაქვს ამბიცია რომ
ჩემ ქვეყანაზე ვისაუბრო. Მე ვფიქრობ, რომ ტურიზმს არანაკლები ზიანის მიყენება შეუძლია სახელმწიფოს ეკონომიკისთვის, საქართველოსთვის, ვიდრე სიკეთის. ამიტომ რა კუთხით? ზიანზე ეკონომიკური კუთხით. Და საერთოდ თქვენ შესავალში ბრძანეთ, რომ რაღაცა ბევრი ძალიან ესეთი მახასიათებლები ქვეყნის, რომელიც მე მინდა გითხრათ, რომ ტურიზმისის არსებითი მნიშვნელობის მატარებელი არ არის. Ანუ გეოგრაფიული დახასიათება ქვეყნის, არაჩვეულებრივი ლამაზი ბუნებით მისი გამორჩევა და ასე შემდეგ. ეს არ არის მნიშვნელოვანი რეალობა. ეს ნაკლებ მნიშვნელოვანია, თუ ჩვენ ტურიზმს განვიხილავთ ეკონომიკურ ჭრილში, იმიტომ რომ ტურიზმი არის სერიოზული სექტორი ეკონომიკის დარგის ზოგადად. Და ის არის უბრალოდ საქმიანობა ორიენტირებული შემოსავლებზე. ჩაურებული ბიზნესია და საუბარი არ არის. რა საკურველია? არჩევ ქვეყანას სადაც გინდა წასვლა, მაინც რას ნახავ, იქ ეს არის გარკვეულწილად მნიშვნელოვანი. გეთანხმებით, თუმცა ალბათ მაინც მეცნიერებს უნდა მივანდოთ ეს საკითხი, რომ აი აუცილებლად სანახავი, ეგრეთ წოდებული მასინგი, ნუსხა, აი რაღაც კონკრეტული და კატეგორიული იქნეს მათ მიერ შერჩეული და აი ესეთი ადგილები იყოს ძალიან სერიოზულად, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული მათი სია. მაგრამ ქართული მიწოდებული ტურიზმზე საქართველოში რამდენად განვითარებულია ეს სისტემა თქვენი შეფასებით? ბევრი სტატია იბეჭდება, ხო, ბოლო ხანს ტურისტული სეზონი დადგა და ხა არის საუბარი, რომ ქობულეთში რაღაცა გადათხრილია, ბათუმში რაღაცა გადათხრილია, ანუ თავი ზღვის კურორტები, ეს რთული სალაპარაკო, მაგრამ ზოგადად რამდენად განვითარებულია ეს? მე მჩება შეთავაზება, რომ წლიდან წლამდე ქართველები თვითონ სულ უფრო ხშირად საზღვარგარეთ მიდიან დასასვენებლად და არა საკუთარ ქვეყანაში. თუ ჩვენ საპლაჟო ტურიზმზე უნდა ვისაუბროთ, მე გეტყვით, რომ კი, ერთ-ერთი ალბათ სეგმენტი, რა თქმა უნდა. მე გეტყვით, რომ საქართველოს საპლაჟო ტურიზმი სრულად არაკონკურენტუნარიანია. ის ნაწილი, რომელიც ჩვენი ქვეყნის იურისდიქციის ქვეშ არის დე ფაქტო ამ წუთში, კლიმატურად არ უწყობს ხელს საპლაჟო ტურიზმის განვითარებას. მიუხედავად იმისა, რომ უამრავი რამ გაკეთდა და ინვესტიციები ჩადებულია, ასევე სახელმწიფო სუბსიდიები, როგორც ჩანს გარედან და ზუსტი, ასე ვთქვათ, ზუსტი ციფრია მისი უცნობია, მთლიანად შენატანის, ანუ ინფუტის რა არის მთლიანად, ესე იგი ჩადებული თუნდაც ზღვისპირეთის განვითარებაში, მე მაინც ვფიქრობ, რომ ამის მიუხედავად ალბათ დანიშნულების ადგილი ეს უნდა იყოს არა როგორც საპლაჟო ტურიზმის აჭარას გულისხმობ, არამედ მოსაფიქრებელი რაიმე სერიოზულ, თუნდაც მაგალითად სანრემო თავისუფლებაში ცნობილი გახდა თავისი ფესტივალით, საესტრადო მუსიკის დია, ასევე კანის ფესტივალი ალია ცნობილი ჩვენთვის ფილმი და ასე შემდეგ. შეიძლება 1000 გამის მოფიქრება, რომ ეს არაჩვეულებრივი ქალაქი და ეს რეალურად ჩადებული ინვესტიცია გავხადოთ სოფლიოსთვის, ასე ვთქვათ, ცნობადი და საინტერესო. რა ტიპის ტურიზმზე უნდა გააკეთოს მაშინ საქართველოს, ვთქვათ, აქცენტი თქვენი შეფასებით? ეს თავსახაც ვიწოდი, რა აქვს საქართველოს პრიორიტეტი, რადგანაც ხშირად არ საუბრობენ, ეს არის ჩვენი ეთნოკუთხეები. ეს არის ის უნიკალური რამ, რითიც საქართველო არის მდიდარი და რასაც ინატრებდა ბევრი განვითარებული ტურიზმის ქვეყანა. ჩვენი ხეები, ხევსურეთი, ყველა საბუთ არჩევნ თუშეთი, მე არ ვიცი რომელი ერთი თქვა, ეს არის უნიკალური კუთხეები და პროდუქტი, რომელიც იქმნება ეთნოტურიზმის ჭრილში, მე მინდა გითხრათ, ყველაზე ძვირად ღირებულია მთელ მსოფლიოში. და რამდენად აქვს განვითარებული თქო ამ ეტაპზე, თუ შეიძლება ამის შეფასება? ეცით რა, ჩვენ პოლიტიკა არ გვაქვს შესაბამისი. მე ვფიქრობ, სახელმწიფოს სჭირდება გარკვეული პოლიტიკის შემუშავება და შემდეგ უკვე გატარება, რომ ეთნოკუთხეებს შეექმნათ მათ საბაზისო პირობები იმისათვის, რომ დაინტერესდნენ თვითონ ადგილობრივები ჩართვით ამ ეკონომიკურ საქმიანობაში. და არის რაღაც პროგრამები, ვთქვათ, იგივე თუშეთში, იგივე ხევსურეთში, მცირე საოჯახო სასტუმროების მშენებლობა მიმდინარეობს, თითქოს რაღაც განვითარდა ამ თვალსაზრისით ინფრასტრუქტურა. იგივე სვანეთში, ნულსვანეთი, ეხლა განსაკუთრებული ყურადღება. როგორ აგეხმათ? ალბათ უფრო გასაგები იქნება თუ ვიტყვი, რომ აი სვანეთში თუ გზა, ადრე სამანქანო გზა, სუბუქი ავტომანქანით 15 საათი გჭირდებოდა სვანეთამდე, მესტიამდე მისაღწევად. აი სწორედ ამ ფაქტორმა განაპირობა მისი ასეთი თვითყოფადობა. გამიგეთ, ალბათ მედალს ორი მხარეა, ხო? რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ ის გზა, რომელიც იქამდე ამიყვანი მესტიამდე, ყოფილიყო უფრო ხარისხიანი, მაგრამ ნამდვილად ზედმეტად მიმაჩნია იქ აეროპორტის გახსნა,
მე ჩემ სიტყვაში პასუხს ვაგებ, ზედმეტად მიმაჩნია ამ ეთნოკუთხის რაღაც სათხილამურო, ასე თქვა, ბაზად გადაკეთება, იმიტომ რომ ის იმდენად მდიდარია, იმდენად თვითყოფადია, ისეთი ფოლკლორის პატრონი, ისეთი საკვები აქვს, ის გამორჩეულია ყველანაირად, რომ მე ვფიქრობ, ისეთი ძვირფასი პროდუქტი, როგორიც არის თავად სვანეთის მონახულება, მე ვფიქრობ, შეურაცხყოფელია სვანეთისთვის სათხილამურო, ასე ვთქვათ, კურორტად გადაკეთება. თუმცა აქ არსებობს რაღაც მეორე მოსაზრება, მე გეთანხმებით ამ მოსაზრებაში, სვანეთის მთელი სილამაზე შეიძლება ზუსტად ის იყოს, რომ ეს თავისთვის იყოს, ხო, რაღაც გარკვეულწილად და იგივე შეიძლება თუ შეძებ, თქვა, იგივე შეიძლება. იქ ცხოვრები ადამიანებისთვის ხო ეს გზა, ეს რაღაც შეიძლება. საქმე რა შეეჩეთ, აქაც პოლიტიკას უნდა დაუბრუნდეთ, ტურიზმის პოლიტიკით ვიფარგლებიო. საქმე მაშია, რომ ტურიზმი თვითონ გულისხმობს აუცილებლად სამოქალაქო საზოგადოების ჩართვას თავიდან ბოლომდე ამ საქმიანობაში. თუ ეს არ ხდება, ტურიზმი არ არის სასურველი. იმ კუთხისთვის, იმ რეგიონის ქალაქისთვის, იმ უბნისთვის, იმ ქუჩისთვის, სადაც წარმოებს და სადაც მიეწოდება ტურისტული პროდუქტი. ეს არის სავალდებულო, რომ სამოქალაქო საზოგადოება თავიდან ბოლომდე ჩართული იყოს პროცესში, შემუშავების პროდუქტის შემუშავების პროცესში, შემდეგ უკვე მიწოდების პროცესში და ასე შემდეგ. მომხმარებელი უნდა გძნობდეს მასპინძლის კეთილგანწყობას. მასპინძელი კეთილგანწყობილი არ შეიძლება იყოს, თუ ის თავად კმაყოფილი არ არის. როგორ შეიძლება შევაწუხოთ ხმაურით, ზედმეტი რაღაც სვეთით, ამორტიზებით, ის ხდება გზა არის, ღობია თუ რაღაც, ხო ხდებით რა, რაც სვეთად დამოკიდება მომცავს. რა სხვა პრობლემებია? რაღაც ხალხს მიწა ჩამოართ, რა საკონტროლო რომ იქ რაღაცა გაეშენებინათ ეხლა. არა, ნუ ეს საერთოდ წარმოუდგენელია ტურიზმისთვის, საერთოდ მიუღებელი. იგი მდგომარეობა გოგებს აჭარაში, თქო, საუბარია, თქო, გოდერძის უღატელში ასე კეთდება სათხილამურო ტრასა. მე 15 წელი ვარჯიშობდი სათხილამურებზე და ძალიან მიხარია სათხილამურო ტრასების გამრავლება საქართველოში, რა შეიძლება ხობია, მაგრამ სქვისი მიწის ჩამოთვლების ხარჯზე თხილამურზე სრიალი ცოტა უისაშებს. მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო მეტად ჩავრთავთ მოსახლეობას, ამითი დიდი სარგებელი ექნება ადგილობრივ მოსახლეობას, ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი გაჩნდება და ძალიან წაადგება ქვეყნის იმიჯს. სტუმარი, რომელიც ჩამოვა გახარებული და გაღემებული და კეთილგანწყობილი მასპინძლის ოჯახში, ის აუცილებლად ჩამოვა კიდევ ბევრჯერ. მაგრამ საუბარი მიდის მუდმივად რაღაც რიცხვებზე, პრეზიდენტი აცხადებს ერთად 3 მილიონი, 5 მილიონი, 7 მილიონი, 10 მილიონი ტურისტების რაოდენობა იზრდება ყოველწლიურად. სიმართლე გითხრათ, მე ერთხელ ვცადე ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან გამირკვია, რა სისტემით ითვლება, რას ნიშნავს ტურისტი და არ მეკითხეთ, მე ვკითხე პრინციპალ ალბერი იყო ჩამოსული ინტერვიუში და ვკითხე, პრინცი ალბერი რო ჩამოვიდა, თუ მიემატა ტურისტს და მითხეს, რომ კი ისე ტურისტი მიემატა. ანუ ყველა ვინც აზურს ყვეთს ტურისტია საქართველოში. საქმეშია ისიც, საერთოდ ვინც ეროვნული სააგენტოს საიტზე ვინც გადმოკვეთს საზღვარს ქვეყნის შიგნით აქეთ, ანუ ისინი ყველა ითვლებიან ვიზიტორებად, ზოგადი რაღაც ესეთი სიტყვა, კი, ტერმინი. მაგრამ რაც შეეხება 2011 წელს, ციფრი არის 2.800.000-ზე მეტი და საშნელი, ასე ვთქვათ, არაკოორდინირებულ საქმიანობასთან გვაქვს კავშირი ამ წუთში. მე მაქვს ხედველობაში, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო აწუდის ტურიზმის ეროვნულ სააგენტოს, დღეს უკვე ასე ქვია მას, ზუსტ მონაცემებს საზღვრის გადმოკვეთისას და ამითი იფარგლება. სტატისტიკის დეპარტამენტი აგროვებს დღეს მონაცემებს, მაგალითად ის უყრის თავს მაჩვენებლებს, როგორც მათ აქვთ გაწერილია სტატისტიკის ეროვნული სამსახურის სტატისტიკურ წელიწადში, იცით, მათი ბიულეტინია თუნდაც აი 11 წელიწადში, რომ ისინი სასტუმრო და რესტორნების აღრიცხვას ახდენენ. ნუ დაფიქსირებული ღამის თევიდან მე მინდა გითხრათ, რომ იმ 2.800.000-ზე მეტი სტუმრიდან, როგორც აღმოჩნდა აი ამ ბიულეტენიდან, 2011 წელს ღამე უთევია არა რეზიდენტს მხოლოდ 306.000 ადამიანს. ცოტა რთულია რა გავაკეთოთ რაღაცა კომენტარი ამაზე. თუ 2.800.000-ზე მეტი კვეთს საზღვარს და 306.000-ზე, თუ გნებოთ 900.000 ავიღოთ, კაცო. უბრალოდ გაუგებარია დანარჩენი საწავი და კარგი დავშოთ, მე ნაცნობებთან, მეგობრებთან, ნაცნობებთან ჩამოვიდნენ. Ну ერთი იმდენი ვთქვათ,
გამოგვივიდა მილიონი და ეს 1.800.000 საწავიდა. კიდე რაღაც ნაწილი არის ან თქვა მძღოლები, თქვა იმ სატვირთო მანქანებს. ეს კიდევ სხვა თემაა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენ ტრანზიტული ქვეყანა ვართ და რატომღაც იქ არ ხდება გამიჯნა საზღვრის გადმომკვეთებისა, ვინც უბრალოდ გაივლიან ჩვენ ქვეყანას და დავშოთ იგივე ტვირთით, რითიც სამწუხაროდ ჩვენი სამოყვარულო ბაზრები მარაგდებიან იგივე საკვები პროდუქციით, იქნება თუ ეს სხვა მოხმარების პროდუქციით, ასე ვიტყოდ, ამარაგებენ იგივე წარმატებით აზერბაიჯანს საქართველოს გავლით. ის მანქანები გაივლიან საქართველოს, მე შემოვლენ აზერბაიჯანიდან, ისევ დაფიქსირდებიან რომ შემოვიდნენ, მე გადაკვეთენ. მე შეიძლება მეორე დღეს შემოვიდნენ, ან თუ ეს ხუჯერ შემოვიდნენ, ერთი და იგივე ადამიანზე საუბრობთ ხოლმე. ის ერთი და იგივე ადამიანი წლის მანძილზე შესაძლებელია ჩაითვალოს 150-200 ტურისტად. იმიტომ რომ სხვა მექანიზმი მათი გამორჩევის ამწუთში არ არის. მაგრამ ესეც არ არის მთავარი, იცით? რა ქნა შენგენის თანამეგობრობის ქვეყნებმა? იქ საზღვრები არ საერთოდ არ არის. ანუ ფრანგი რამდენჯერ გადაკვეთს დაუშვათ ბელგიის საზღვარს. Ну, თქვათ ჰოლანდიის საზღვარს, ნიდერლანდებს. ან რამდენჯერ გადაკვეთს ესპანეთის საზღვარს, იმიტომ რომ მეზობლები არიან, იცით? არ ფიქსირდება და ნუ დაღუპულა მაშინ საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია, ესეთი ტურისტული ქვეყნები, რომლებიც მუდმივად სადღაც პირველ სამეულში ძალიან ცდილობენ, რომ როგორღაცა ეფინ იქნება პირველი და საფრანგეთი დომინირებს შეიძლება და ესპანეთს ყოველ პრეტენზიაზე. ასეთ შემთხვევაში, იცით, მაშინ ჩდება რა კითხვა ბუნებრივია და რაში გვჭირდება ჩვენ ამათი ასე კარგად დათვლა რამდენი გადმოკვეთს საზღვარს? აქ ხომ თავარი არ არის რამდენი გადმოკვეთს საზღვარს? ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რა შემოსავალი აქვს ქვეყანას ტურიზმიდან და რა არის ეს შემოსავალი, ესეთი თქვი შეიძლება დაითვალოს? იცით როგორ, აი რაღაც მეთოდოლოგიური პროცესი არსებობს ჩვენთვის, რაც ცხადია და ნათელი. ანუ ეროვნული სააგენტო აწარმოებს რაღაცა ფრაგმენტულ არასრულფასოვან კვლევებს სასაზღვრო პუნქტებში. შეიძლება ეს იყოს კვარტალში ერთხელ დავშვა და მათ აქვთ კითხვარები, რომელსაც მგზავრებს ავსებინებენ ერთ საზღვარს გადმოკვეთს. და ისინი აფიქსირებენ რაღაცა თანხებს, სავარაუდოდ რამდენს ხარჯავენ. მოდით ესე ვთქვათ, რომ სავარაუდოდ თითოეული საზღვრის გადმომკვეთი ხარჯავს 1500-ზე ცოტა მეტ ლარს და სავარაუდოდ 300 რაღაცას. მაპატიეთ, შეიძლება ეხა ციფრებში ზუსტი არ ვიყო, მაგრამ სავარაუდოდ ნამდვილად ასეა. ძალიან დიდ ციფრს მივიღებთ, რა თქმა უნდა, თუ ამ სავარაუდო დანახარჯს გავამრავლებთ 2.800.000-ზე. ბუნებრივია, რომ ეს არ ითვლება. ითვლება წესით, რომელიც ჩვენ შემოგვთავაზა გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციამ 2001 წელს. მოგვცა რეკომენდაცია, რომ საქართველოში დაგვენერგა ტურიზმის სატელიტური ანგარიში, რითიც გამარტივდებოდა ტურისტული შემოსავლების აღრიცხვა. მაგრამ არ გამარტივდებოდა. დღემდე ეს რეკომენდაცია გათვალისწინებული არ არის, თუმცა დღემდე საქართველოს არის ნამდვილი წევრი ამ ორგანიზაციის და ვიხდით საწევრს. პრინციპში ჩვენი საუბრიდან მე იმას მივხვდი, რომ ჯერჯერობით საქართველოში რაღაც ტურიზმის განსაკუთრებულ განვითარებაზე საუბარი ცოტა ესეთია. ისიც რა, აღრიცხვა არის უნიშნელოვანეს საკითხი. თუ ჩვენ არ ვიცით სალდო და სხვათა შორის ეროვნული ბანკის მონაცემებით 10 წლის მონაცემებით 11 არ არის გამოქვეყნებული, სალდო ყოფილა 460 მილიონი დადებითი. და მე პატარა მაგალითს მოგიყვანთ, იგივე 2010 წელს მაგალითად კანადაში მთლიანი მოთხოვნა, ანუ მთლიანი შემოსავალი უფრო გარკვეულ ენაზე რომ ვისაუბროთ, 74 მილიარდს წარმოადგენდა კანადის მთლიანი შემოსავალი და ექსპორტ-იმპორტის სალდო, მიუხედავად ამ დიდი ციფრისა, იყო მინუს 14 მილიარდი. ანუ სალდო უარყოფითი ქონდა 14 მილიარდით კანადას, წარმოიდგინეთ. და იწევს ალბათ გაკვირვებას და ბადებს კითხვებს, რომ ჩვენ როდესაც ვერ ვთვლით, რამდენი სასტუმრო გვაქვს, არ ვიცით, რამდენი ტურისტი გვყავს, არ ვიცით, რეალურად ის რამდენს ხარჯავს, ნამდვილად არ ვიცით, იმიტომ რომ ამას სხვა მეთოდოლოგია აქვს დათვლის და არა გვაქვს დანერგილი სისტემა, რომელიც თვლის ტურიზმიდან შემოსავლებს, აღირიცხება როგორც ტურიზმის, როგორც დარგის შემოსავლები. მას ესე იგი რა ციფრებია ეს? გაუგებარია აბსოლუტურად და რასაკვირველია, დროულად მოითხოვს კორექტირებას და ჩარევას და ალბათ საჭიროა მიმართოს ისე მთავრობამ მეცნიერებას. ძალიან დიდი მადლობა.
ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის უნდა წავიკითხო ესეთი რთული სახელი გქონდა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის ტურიზმის კათედრის ხელმძღვანელი. მაია მარგულაშვილი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის ბოლოს კიდევ ერთი რუბრიკა დღის სიტყვა, რომელიც დაგონების წყარო მატრიცის პირველ ნაწილში ნაჩვენები პრეზიდენტის გამოსვლა გახდა. ირონია. საბჭოთა კავშირი ბევრ სხვა ფაქტორთან ერთად ხელისუფლების და უფრო მეტად მისი დანაპირების მიმართ მოსახლეობის ირონიულმა დამოკიდებულებამ დაშალა. ირონია საუკეთესო საშუალებაა შიშის დასაძლევად. თვით ირონია კი ჯანმრთელი ფსიქიკის ნიშანია. სერიოზულად მხოლოდ გიჟებს მიაჩნიათ, რომ ისინი საუკეთესოები არიან და ყველაზე მეტი იციან ამასთან ყველაფერს. სულ ეს იყო შეხვდებით ერთმანეთს სხვა ზუსტად 10-ზე, 19-ზე მატრიცაში. ნახვამდის.